დედამიწაზე ყოველდღიურად მილიონობით ადამიანი კარგავს უდიდეს ენერგიას, მაშინ როდესაც ეშინია, შფოთავს ან განიცდის მსგავს დაბალვიბრაციულ ემოციებს. და თუ ეს მდგომარეობა დიდხანს გრძელდება, შესაძლოა ჯანმრთელობაც დააზიანოს. ამიტომ შეინახე ეს ვიდეო და ყოველდღიურად გააკეთე ეს მარტივი ენერგეტიკული პრაქტიკა. დაჯექი სწორი ზურგით, დახუჭე თვალები და ღრმად ჩაისუნთქე და ამოისუნთქე რამოდენიმეჯერ. წარმოიდგინე, რომ შენი გულის ცენტრში ინთება პატარა სინათლე. ნელ-ნელა ფართოვდება, ავსებს მთელ შენ სხეულს, შენს აურას და ყოველი ჩასუნთქვისას ეს სინათლე იზრდება, მანამ სანამ არ მოიცავს მთელ სამყაროს. შენი გულიდან გამოსული სინათლე ახლა უერთდება ზეცაში არსებულ სიცოცხლის უძლიერეს ენერგიას და მასთან გაერთიანება კიდევ უფრო მეტად აბრძყინებს შენს სულს და სხეულს. ახლა წარმოიდგინე, რომ დედამიწის გულიდან ამოდის ოქროსფერი ენერგია და ავსებს შენს სხეულს. ეს ორი უდიდესი ძალა ერთიანდება შენში და ამ ენერგიით მოიცავ მთელ სამყაროს. მოიწონე ჩემი გვერდი, ისურვებ სიყვარულითა და სინათლით სავსე დღეებს.